Pas kakhetis qopili gubernatoris qopili pirveli moadgilis Georgi Sibashvilis rigit 21-e sasamarto protsesi gaimarta Tel Avivs rayonul sasamartloshi dghevandel sxtomaze pravdebis mkharis bolo moqme ŠPS khidis direktori Zakaria Tatunashvili daigitkha man chveneba kochebis tbis epizodtan dakavshirebit misda telekompaniya tanamgzavrtan pravdebulma Sibashvilma ganatskhada rom sasamartlo protsesebis dros dakitkhul artsert moqmes mis braleulobastan dakavshirebuli chveneba ar miutsia pravdebis mkharem sasamartlo შენობა კომენტარის გარეშე დატოვა. მორიგი სასამართლო პროცესი 25 ივლისს სამი ბრალდებულის, გიორგი სიბაშვილის, ვალერიან გრემელაშვილისა და ასლან გარსევანიშვილის დაკითხვით განახლდება. დღეის მდგომარეობით ფაქტიურად ბრალდების მხარის ყველა მოწმის დაკითხვა ამოწურულია. დღემდე დაკითხულ მოწმეებს არათუ პირდაპირ, არამედ ირიბათაც კი არ გაუკეთებიათ მინიშნება, რომ გიორგი სიბაშვილმა რაიმე სახის დანაშაული ჩაიდინა. მომავალ სხდომაზე დავიკითხებით ჩვენ ბრალდებულები და ვფიქრობ, რომ უახლოეს პერიოდში სასამართლო ალბათ ძალიან მალე დაადგენს იმ წეშმარიტებას, რაც მოწმებულ საქმეზე აშკარად შეუიარაღებელი თვალიდასაც კი ჩანს.